მადლობა ბატონ ალექსანდრე გადაცემაში სტუმრობისთვის. პირველ რიგში ემას კითხვას დავამატებ მე ის შეზღუდვათა პაკეტი, რომელიც იქნა მომზადებული, რას ნიშნავს ისედაც დაზარალებული სექტორისთვის, გასაგებია რომ ეს ისედაც თითქმის განახევრებულ საერთო მოთხოვნას კიდევ უფრო შეამცირებს საერთო მოთხოვნას. რას ნიშნავს ეს კერძო სექტორისათვის, რომელმაც გაზაფხულზე ისედაც ძალიან დიდი დარტყმა მიიღო და დღეს, როდესაც უნდა დაეწყო პრინციპში მას აი ამ ჭრილობების მოშუშება, მას ახალ დარტყმას ვაყენებთ აღნიშნული შეზღუდვებით. მოახერხებს ის შეღავათები ამის კომპენსირებას, რომელიც დაანონსა მთავრობამ. მადლობა მოწვევისთვის. მე აი ჩემი დაკვირვება სამ ძირითად რაღაც გამოყოფდი პრობლემას. პირველი, ერთ-ერთმა ცნობილმა ჩვენმა ექიმმა თქვა, რომ ეკონომიკა არ ვიცია. არ ვიცი მე თქვენი ეკონომიკაო და მე ადამიანებს ვზრუნავ. და მე მგონი კარგად ეთყობა ჩვენ მთავრობას, რომ ექიმები იღებენ, ანუ ადამიანები, რომლებიც ეკონომიკაში არ ერკვევიან, იღებენ გადაწყვეტილებას, რომელიც მთელ ქვეყანას ეხება. ეს უბრალოდ შეცდომა იყო გაზაფხულზე, როცა ექიმს თავისი ფუნქცია აქვს და მისი ფუნქცია შეიძლება მას შეასრულოს, მაგრამ როცა მას დავავალეთ პოლიტიკური გადაწყვეტილება და ეკონომიკური გადაწყვეტილება მიიღოთ, მივიღეთ ესაც მივიღეთ. და მთავრობა არანაირი დასვენები არ გამოიტანა გაზაფხულის ლოკდაუნის შემდეგ. და ფაქტურად იგივეს იმეორებს. ეს ერთი ნაწილი. მეორე, რასაც აი მათ შორის ამ ბიზნეს ასოციაციის განცხადებიდან ჩანს, მთავარი აქტივობა, რაც ხდება მთავრობაში, ასეთი შტაბის-წლება ისე მრჩება მე, რომ არის სხვადასხვა ლობისტური ჯგუფების ინტერესების დაკმაყოფილება. ვიღაცისთვის შეიძლება ეს იყოს მნიშვნელოვანი და ამას ფულს აძლევენ, ამათვის რაღაც გადასახადებს ამცირებენ და ამავდროულად მთავრობა უყურებს ამ ისტორიას, როგორც აი სტატისტიკას. რაღაც პროცენტი იქეთ, პროცენტი აქეთ, არაფერი ტრაგიკული არ ხდება. აი და 0.7%, გიორგი. ეს არის -0.7%. ეს არის მონაცემი, რომელსაც პრემიერი პროგნოზირებს, რომ მხოლოდ ეს იქნება სხვაობა ახალი დამატებითი რეგულაციების შემდეგ. რას ფიქრობ? ჯერ არ ვიცი და ვნახოთ, მაგრამ ეს არის პრობლემა ზუსტად. ამ რიცხვების უკან ადამიანური ტრაგედია. ეხლა ადამიანები კარგავენ სამსახურს, აი დღეს ეს ხდება. თან როგორ სიტუაციაში? 100,000 სამუშაო ადგილი ოფიციალურად უკვე დაკარგულია. კი, ხო, აი რა პირობებში, ხო, როცა უკვე ეს გავიარეთ. ისედაც არ ვიყავით მდიდარი და წარმატებული ქვეყანა. მერე ეს ყველა საშინელება გავიარეთ, ნახევარი წელი უამრავ ადამიანს სამსახური დაკარგა. ვიღაცას დანაზოგი თუ ქონდა, დიდი ალბათობით უკვე დახარჯა ეს. და ეხლა ამ პირობებში კიდე იმას ვიმეორებ და მე აი რო არ განიცდიან და ემოციაც კი არ უჩანს სახეზე რომ ასეთ საშინელებას აკეთებენ და მარტივ რაღაცა ახსნა არის 1 საათი 9 საათიდან რო არ შეიძლება სახლიდან გასვლა. რამე ხო შეიძლება გამოიძს ადამიანი და წესი რა გასაგებად ახსნას რატომ? აი რა შეიცვლება? ბატონებო, მე მაქვს თქვენთან შეკითხვა, ბატონ ალექსანდრე. მოკლედ თქვენ თქვით, რომ აი -0.7 0.8 ასეთი პროგნოზი გააკეთა გუშინ პრემიერმა, მან თქვა, რომ სწორედ ასეთი დანაკარგი შეიძლება კონდეს ეკონომისტისთვის ამ შეზღუდვებს. თქვენ ამბობთ, რომ კონკრეტული ამ ციფრების უკან დგას ადამიანური ტრაგედიები. გეთანხმებით, მეც კი ადამიანი, რომელიც დასაქმებული ვარ და რომელსაც რეგულაციები არ ეხება, რა თქმა უნდა, ჩემზეც დღეს თუ არა ხვალ ირიბად გავლენას მოახდენს, თუ კი ზოგადად ეკონომიკური რეცესია გვექნება და მეც ძალიან შეშინებული ვარ, მაგრამ ამ კონკრეტული ციფრების უკანაც ადამიანები დგანან და ადამიანური ტრაგედიები. აი გეტყვით, საქართველოში სულ კორონავირუსით გარდაცვლილი ყავს 1161 ადამიანი. მათ შორის ბოლო 24 საათში 17 ადამიანი გარდაიცვალა კორონავირუსით. ამ ეტაპზე შემიძლია გითხრათ, რომ კორონავირუსის დადასტურებული შემთხვევები საქართველოში სულ არის, იმედია ღმერთო ჩემო, არ მეშლება 123,470. არ მეშლება ნამდვილად. ბოლო 24 საათში გვაქვს 4,780 შემთხვევა. ამ ყველაფრის უკანაც ადამიანები დგანან. აი თქვენ როდესაც ამბობთ, რომ ექიმები იღებენ გადაწყვეტილებას, მათ შორის ისეთი ექიმები, რომლებიც ამბობენ, რომ მე ეკონომიკა საერთოდ არ ვიცი და არ მაინტერესებს, ხო? ეკონომისტები ამბობენ, აი ლადო პაპავა ამბობს, რომ მივესალმები მთავრობის გადაწყვეტილებას, რადგან მოლოდინია, რომ ამ გადაწყვეტილებით შემცირდება ინფიცირების მზარდი დინამიკა. სანამ მედიცინა არ დაამარცხებს კორონავირუსს, ეკონომიკა მედიცინის მძევლად დარჩება. ანუ ამ შემთხვევაში, როდესაც ადამიანები ისედაც ძალიან დაზაფრულები არიან, ისედაც ძალიან შეშინებულები, ხომ არ ჯობია ავუხსნათ, რომ გვაქვს არჩევანი მხოლოდ სულსა და უარეს შორის?
მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ ეს ზოგადად ის თემაა, რომელზეც მეგონი ჩვენ უფრო მეტი უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ თვადასე არ დგას საქმე, არ დგას არჩევანი ეკონომიკურ განვითარებასა და სიცოცხლეს შორის. დგას ერთი ადამიანთა სიცოცხლეს შორის და მეორე ადამიანთა სიცოცხლეს შორის. მაგალითად, როცა გადაავადებული იყო გეგმიური ოპერაციები, ან როცა ადამიანები უბრალოდ თუ გული შეტევა აქვს ადამიანს და მასთან სასწრაფო არ მოვა დროულად. რაც ეს შემთხვევები უკვე იყო. მათ შორის ინტერნეტში ბევრი ვრცელდებოდა კადრებიც. ეს არ ითვლება ადამიანის სიცოცხლე. რა თქმა უნდა, ხო და მთელი იდეა ის არის რომ მე მგონი ჯანდაცვის სექტორი არ არის ზოგადად არ გვაქვს ძლიერი ჯანდაცვის სექტორი და მით უმეტეს როდესაც კოლაფსი იქმნება, საერთოდ ასე ვთქვათ ეს არის კოლაფსის ბრალი. კოლაფსი თავისთავად არის არასწორი მენეჯმენტის ბრალი და ვერანაირად არ შეიძლება გამართლდეს ის რომ ჯანდაცვის სექტორში ცუდი მენეჯმენტი გვაქვს, ამით გავამართლოთ ის რომ სხვა ადამიანს სამსახურს წავართმევთ, ის ოპერაციას ვერ გაიკეთებს, ან რაღაც სუიციდები გაგვეზდება. უამრავი დანაკარგი მოყვება ამას. ეს იმდენად კარგად ცნობილი რაღაც არის, რომ სიღარიბე პირდაპირ შეიძლება არ კლავს ადამიანს, მაგრამ მის სიცოცხლე რომ მცირდება, მას რომ დაავადდა, აი მაგალითად სიმსივნე თუ აქვს ადამიანს და შიშის გამო და კლინიკების გადატვირთულობის გამო ვერ მივა დროულად, ვერ დაადგენს ასე ვთქვათ დიაგნოზს ვერ მიიღებს. ეს ხო დაღუპული ადამიანია, უბრალოდ ეხლა ვერ ხედავთ ამას, მაგრამ შემდეგ გვექნება. ჩვენ ეს დილემა არ გვაქვს საერთოდ ეკონომიკასა და ცხოვრებას შორის. ჩვენ გვაქვს სხვადასხვა ადამიანების ტრაგედიებს შორის და ეს მორალური დილემა, იმდენად რთული დილემაა ზოგადად, რომ მე მგონი მთავრობა თუ ამ დილემას ასე წყვეტს, მინიმუმ უნდა გამოვიდეს წესრიგად ახსნას რატომ. რატომ ერთი ადამიანების ცხოვრება უფრო მნიშვნელოვანია და მეორესი არა. რატო ერთი უნდა მოკვდეს გულის შეტევით და მეორე უნდა გადარჩეს კორონავირუსისგან. ეს არის მარტივი საქმე და ტრაგედია რა ჩვენ გვაქვს ზოგადად არის ის რომ მთავრობა ისე აკეთებს ამას და ზოგიერთი რაღაც ეკონომისტები თუ ექსპერტები ვინც რა უნდა იყოს ისე ამართლებენ ასეთ რთულ გადაწყვეტილებას რომ არც კი დაფიქრებულან რა შეიძლება მას მოყვეს. რთული გადაწყვეტილება. ჩვენ ასეთი რთული გადაწყვეტილება მივიღეთ გაზაფხულზე, ვახსენეთ კიდეც ის შედეგები და ის მსხვერპლი რომელიც გაიღო ამის გამო ეკონომიკამ, მაგრამ ამის მთავარი ათოსი რომელიც ჟღერდებოდა სამთავრობო კაბინეტებიდან იყო შემდეგი. ამისად სამაგიეროდ ამიტომ მოემზადა ჯანდაცვის სისტემა და ეს იყო ფასი რომელიც ჯანდაცვის სისტემის გასაძლიერებლად გადავიხადეთ. დღეს ახალი შეზღუდვები დაწეს და იმის გამო რომ ვერ უძლებს თურმე ჯანდაცვის სისტემა დატვირთვას. ამაზე ვინ უნდა იყოს პასუხისმგებელი? კარგი კითხვა, ვინ უნდა იყოს? გასაგებია რომ კონკრეტულმა ჩვენ ვიცით ვინ უნდა იყოს, ხო? ვინც მთავრობაშია, ეს არის მისი უშუალო პასუხისმგებლობა. მეტიც ახლა დააკვირდით, ჩვენ ზოგადად კერძო ჯანდაცვის სისტემა გვაქვს, ხო? ანუ კერძო კლინიკებია უმეტესწილად და ჩვენ ფაქტობრივად ამ პერიოდში გადავაკეთეთ ეს სისტემა და ფაქტობრივად საბჭოთა კავშირის სისტემას დაუბრუნდით, როცა ცენტრალიზებულად იმართება ყველაფერი. ანუ ჩვენ რატომღაც ის წარმოვიდგინეთ, რომ აი საბჭოთა კავშირის სისტემა უკეთესია, რაიმე შესწავლის გარეშე ამ პრობლემის, რაიმე მსჯელობის გარეშე. და ეხლა ამ სისტემას მართავს ჯანდაცვის სამინისტრო და ზოგადად მთავრობა. ეს კი არ ამის კრიტიკული ანალიზის კი არ მოხდა და ამიტომ კი რა თქმა უნდა, რაც უფრო მეტ ინიციატივას იღებს მთავრობა თავის თავზე, რაც უფრო მეტი შეზღუდვები შემოაქვს, მით უფრო მეტი პასუხისმგებლობა. ტრაგედია უბრალოდ არის ის, რომ ჩვენ არ ვთხოვთ პასუხს მთავრობას. ფაქტობრივად შეიძლება ეს შეიცვალოს, მაგრამ მე უკვე ეს მაღლებდა გაზაფხულზე, მაგრამ ისე მოვედით დღემდე რომ პასუხი არ ვთხოვეთ და აი ხაცა ეს განცხადება უნივერსიტეტის ეკონომისტის ლადო პაპავი, ხო, რაღაცნაირად დანაშაულებრივია ჩემი აზრით, რომ ის ნაცვლად რომ მე ყოველთვის მასწავლიდნენ რომ ყველა ქმედებას აქვს თავისი დანახარჯი. დანახარჯის გარეშე ამაზე მსჯელობა, მე მგონი უბრალოდ არის არასწორი სხვა. კი ბატონო, აუცილებლად გადაცემის დასრულებამდე უნდა გკითხოთ იმ პაკეტებთან დაკავშირებით, რომელიც აამუშავა საპირწონედ შეზღუდვების სამთავრობამ. ეს არის ორი მიმართულებით არის პაკეტები, ეს არის ის ადამიანები, ვინც ოფიციალურად იყვნენ დასაქმებულები, მიიღებენ 200 ლარს და ადამიანები, რომლებიც იყვნენ საცალო ვაჭრობაში დასაქმებულები, ესენი მიიღებენ 300 ლარს ერთჯერადად. რამდენად პასუხობს ეს იმ გამოწვევებს, ნუ ამ მეორე პაკეტის შემთხვევაში ჩვენ რეალურად 152 თვეზეა გადანაწილებული, ორთვიან შეზღუდვაზე თუ ვისაუბრებთ, გამოდის თვეში 150 ლარის დახმარება. არსებულ რეალობაში რამდენად პასუხობს ეს პაკეტები ამ გამოწვევებს და
ფინანსთა მინისტრმა თქვა ძალიან საინტერესო განაცხადი ამასთან დაკავშირებით. ეს დაბალანსდება იმ დეფიციტით, რომელიც აქვს მთავრობას და რომლის შეთანხმებიც უკვე გაფორმებულია საგარეო ვალთან დაკავშირებით. ანუ ორ რამეს ვიგებთ აქედან. პირველი, მთავრობამ დაანონსებული ქონდა წინასწარ იცოდა აღნიშნული შეზღუდვების შესახებ, ან ეს თანხა იყო სხვა რამისთვის აღებული და გავუშვებთ ახლა ამ მიმართულებით? მე მგონი რა თქმა უნდა მთავრობა იცოდა რომ ეს შეზღუდვები შემოვიდოდა თავისთავად შეიძლება ამას დეტალები არ იყო დაზუსტებული და შემდეგ მაგრამ ამაზე დისკუსია პრინციპში დიდი ხანი მიმდინარეობს ეს პაკეტი რა თქმა უნდა ახლა არასერიოზულია მე ამას სერიოზულად აღვიქვამდი თუ მთავრობა თავის თავს დაუწესებდა ეს შეზღუდვებს თავის აპარატს გაუშვებდა სახლში და 150 ლარს გადაუხდიდა თვეში მაშინ მე ამას სერიოზულად აღვიქვამდი რადგან რეალურად ამ მომენტისთვის მთავრობა ასე უდგება ისტორიას რომ მთავრობა საჭიროა საჯარო სექტორი საჭიროა აქ ყველაფერი კარგად იქნება ხალხთან და აი თქვენ მაღაზიები მცირე ბიზნესი სასტუმროები ესე 150 ლარს გადაგიხდით სანამ ასეთი ლოგიკა საერთოდ არსებობს აქ არაფერი კარგი არ გამოვა მოით პირიქით დავიწყოთ მთავრობა გამოვიდეს თქვას რომ ჩვენ რაღაც აი კონკრეტული სამინისტრო აქ აი ამ ხალხს გაუშვებთ გადავხდით 150 ლარს მთავრობამ დაიწყოს ну თუ ვიღაცას ჯერა რომ მთავრობის ყველა ფუნქციას იმდენად საჭიროა რომ არ შეიძლება შემცირება ამიტომ დაახლოებით მე მგონი ლოგიკა ასეთია რასაც მე ვხედავ რომ მოდი რამე ამ ხალხს გადაუგდოთ რომ ოდნავ დავაწყნაროთ რომ მე ვიღაც ექსპერტი გამოიძეთ თქვას რომ აი მთავრობა ეხმარება ხალხს ამის იქეთ არ მიდის იმიტომ რომ მე არც კი წარმოვიდგენია როგორ შეიძლება ადამიანმა 150 ლარად იცხოვროს ეს არის იმ საარსებო მინიმუმზე უფრო ნაკლები რომელსაც ოფიციალურად ვითვლით და ოფიციალურად როგორ ვითვლით ეს თქვენს კარგად მოგეხსენებათ გადავინაცვლოთ ემასთან ემა მადლობა ალექსანდრე რაქვიაშვილი